კიდევ შემოგიარეთ. მოკლედ, ახლა უნდა გაჩვენოთ რაღაცეები და თან მაინტერესებს თქვენი რჩევა. ძალიან მნიშვნელოვან რაღაცაზე. დღეს მოკლედ ვიყავი კარფურში და ვიყიდე რაღაცეები, ნახეთ რა ლამაზი ფერადი რამეებია. ესე იგი, ეს ვიყიდე ჩემთვის ემიზომა. ნახეთ რა საყვარელია პროსტა. ფიქრობ ახლა გამომადგება. 12 ლარი ღირდა სულ რაღაც. აი ასე. კიდე. თორნიკეს და ანდრიას ვუყიდე მაიკები. ყველაფერი დაპატარავებული აქვთ. არაფერი აღარ აქვთ ბავშვებს. ესეთ ჩოლებრი მაიკები. 9 და 90, ну 10 ლარი, 10 ლარი. კიდე აი ეს ფერები არის ძალიან კარგი და ისეთი სახალისო. ასევე აი ეს საყვარელი დიდი ზონ აქ ძალიან დიდები ჩანს იმაზე ვიდეოში. თორმეტი ჩამედი აწერია და აი ეს თორნიკეს უყარს ძალიან წითელი ფერი ესენი და ეს იკასაც შორის მეუბნებოდა ესო არ გინდაო იმდე ინტერესმელიაკო ბავშვო რაღაც გინდა რომ ყიდლობა ესე იგი ჩემმა გოგოებმა ისე ამავს ეს საჯუგრებით რომ ბავშვ ტანსაცმელს სუსალსეა ეს კამოდი და ეს ტანსაცმლის საჭიროება აღარ აქვს მაგრამ აი არ შემეძლო რომ არ მეყი და ნახეთ რა საყვარელია სამთვეზეა აკაცებები ამაებიანად მომწეს ყველა ადრე ხო იმას არ იძლეოდნენ ამას შეშალა იმ გოგოს იკაწობდა და არ მოუხსნია ხსნიდნენ ხოლმე და მეbian მოგწეს რომ გამოვედით მე შევნიშნე აი ამასაც სამი თვე აწერია სამ თვემდე კაკრა საფულში ჩაიცნოს აწერია მე პრინცესა არ ვარ მე ვარსკვლავი ვარ ძალიან საყვარელი აი არ შემეძლო რომ არ მეკინე ხო და ახლა კიდე რა მინდოდა რომ მეთქვა ესე იგი, მაქვს ესეთი დილემა, პრობლემა და საკითხი. მთელი ესე იგი 9 თვე, ანუ აქამდე გარიყო პრობლემა, იმიტომ ძალიან მომწონდა, ანუ სულ ერთ საწოლში ვიწექით, აი მოყვარული ცოლქმარი სულისტარზე დაეტევავ ამბობე. ერთ საწოლიანი აი 90 როა განი, ეგ მაგაზე ვიწექით სულ და პრობლემა არისო, დაჟე მიწერნე ხოლმე კომენტარებში რაღაც. ქილიკობებს, მაგრამ სალომე ზურაბიშვილმა ხათაშორის, აი, ვინც ფერერო როში გამომიგზავნა. მაგარ მითხრა, რომ მე და ჩემი დაო დიდები რო ვიყავითო. მაშინაცო, ესეთი. ხოდა, ის ამბობდა, რომ ანუ ტყუპისცალი დამყავს, მოგესალმები სალომე, უყურებ ამ ვიდეოს. ან სალომეს წერხომა და ძალიან ჩემთან ახლოს არის სულით. ხო და ანუ ის ამბობდა რომ ჩვენო ანუ დიდებიც რო ვიყავითო სულ ერთ საწოლიანში ვიწექით, იმიტომ გვიყვარდაო ძალიან ერთმანეთთან ახლოს ყოფნა. ხო და ნუ აი ესეთი სიტუაცია იყო, მაგრამ ეხლა ბავშვის საწოლი არ მიყიდია. მინდა რომ ჩემთან ერთად დავაძინო. სხვა შეიძლება თორნიკეს და ანდრიას ორივეს ქონდა თავის საწოლი და მაშინ ანუ ძალიან ბევრი სტატია მხდებოდა ფორუმზე და იმეებზე, რომ არის აუცილებლად ბავშვს უნდა ქონდეს თავის საწოლი, აუცილებლად უნდა იწვეს ცალკე და ძალიან დიდი ამბავი იყო ამასთან დაკავშირებით და მეც ასე ვთქვათ, მაშინ ზუსტად ასე ფიქრობდი, ავყევი ფეხის ხმა შეიძლება ითქვას, ან პატარა ვიყავი რაღაც და ну, ეხა კი მაგ კალიას კრონოში შეიძლება რომ ბავშვი გამე ჩააწვინო, მაგრამ მეშინია ბავშვის კალიასკაში ჩაწვენის, იმიტომ რომ კატა მყავს სახლში და სულ ადის და ხან თორნიკესთან ძინავს საწოლში, ხან ანძიასთან და პატარა ბავშვთან რომ ავიდეს და ზედ დააწვეს, შეიძლება უბრალოდ გაიგუდოს ბავშვი, ხო? და შეიძლება მე ვერ გავიგო უბრალოდ ღამე, იმიტომ რომ ვისაც კი ხო ხო და მოკეთე რა ამბობდი აღარ. ხო, ხო და ანუ ამიტომ ახლა გამომდინარე, მინდა რომ ვიყიდო ისეთი საწოლი, დიდი საწოლნახევრიანი უფრო და სად ბავშვს გვერდზე დავიწვენ. მაგრამ დაკეტილია ყველაფერი. ჯერაც ფიქრობდი, ну ჯერ ვაპირებდი რომ ანუ სადაც ჩემი ეს ერთ საწოლიანი ადრე შეუკვეთე, ძალიან მომწონს, იაფი იყო, კარგი იყო, როგორც ეს კომოდი My Market-დან იაფად, კარფასად მიყიდა და მომწონს, აკმაყოფილა. მაგრამ
ეხლა საქმე იმაშია, რომ ეხლა შეკვეთებს არ იღებენ, იმიტომ რომ მასალები MDF-ის უბრალოდ არ არის. Ну, фое-фое და ძვირიანს მე ვერ შეუკვეთავ ახლა საწოლს. აა ვფიქრობდი გასაშლელ დივანებზე და გასაშლელი დივანებიც 600 ლარი რაც არის, საწოლნახევრიანიც კი არ გამოდის ის ზომა და თან არჩევანიც არ არის. აა დომინო დაკეტილია, ბოლოს და ბოლოს ის ვიფიქრე რომ მეთქი დომინოში მეთქი დავაჭრევინებთ აი ამ MDF-ს და ჩვენ თვითონ ავაწყოთ მეთქი. დაკეტილია დომინო, ან ონლაინ კი მუშაობენ, მაგრამ ახლა ონლაინ რა ვიცი, როდის იქნება, რა იქნება. ხოდა მოკლედ, აი ესეთი სიტუაცია მაქვს და ეხა დღეს კარფურში რომ ვიყავე, ნახე, გაჩვენებთ რა. დივანი, სოფა, ასე ვთქვათ, ფოტო გადავუღე, წამოვსულიყავი და სახში ყოველთვის მე ჩემი აზრი მეკითხა და ასევე თქვენთვის. ვინახეთ? აი ნახეთ, ასეთია. ესე იგი, ეს იშლება და ესეც იშლება. ანუ ჯამში ეს საწოლნახევრიანი ალბათ არ არის და ეს ერთ საწოლიანი, მაგრამ ესენი რომ ერთმანეთს მიედგას, ფიქრობ რომ გამოვა კარგად. თან ეს ფასაკლება აქვს, ესე იგი 399 ლარი ღირს, მიტანა უფასოა. 700 ლარი უღირდათ. ხო. ეგოს მეუბნებიან სახში უხარისხოაო, ფეხები მოტყდებაო, დაბალიაო, ესაო, ისაო. მე კიდევ ვფიქრობ, რომ ძალიან კაი ვარიანტია, იმიტომ რომ ლუსი, გადი რა, გადი აქედან, სულ როგორ უნდა ჩანდე და მათხოვრობდე, კაცო. აჰ. ხოდა, მე ვფიქრობ, რომ ეხლა როცა არ არის ადგილი. ეხლა როცა ასე ძალიან ჭირდება, სახში მოაქვთ უფასოდ. ძალიან კაი ვარიანტია. მე რა მითუმეტეს თუ არ მომეწონება, სხვა ადგილას დავგავ, გავყოფ და დივანივით იქნება. ფერიც ისეთია უნივერსალური, არც ისურება, რაღაც, ანუ 399 ლარი, მე ვფიქრობ, რომ ძალიან კაი ვარიანტია. ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა შევუკვეთო. გეხვეწებით თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით. მალე დამიწერთ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ეს 2 დღეში აღარ ექნებათ და მე მე უი, აი ის რო შეგეკვეთა და მე მე გავბრალდები. აი ესე მოკლედ ეს მინდოდა მეთქვა თქვენთვის და თქვენი აზრი გამეგო. ხო, და მე ვთქვი, რომ შეიძლება მეთქი ეს 4-5 წელი ხო გვეყოფა მეთქი, რომ გქონდეს, ანუ კიდეც არა როგორც საწოლი, არამედ როგორც დივანი. ხა, ყველაფერი ჩაკეტილი. აუო, ჯობიაო დაიცადო, მე დაამატო, ასეთი იყეს. კაცო, ახლა მჭირდება და მე რო დავამატებ, ის რაში გამომადგება? არ ვიცი, მოკლედ. ხო, და კიდე ესენი, რომელიც შეუყვეთე Facebook-ით. ეს არის კალი, ხო, ის კალიასკა დავიტოვე, იმიტომ რომ ეხლა ვერსად მე ამ ხელა ორსული ვერ დავიწებ კალიასკის ძებნას. ძალიან კი მინდა კარგი კალიასკა, მაგრამ რაც არის, ეგ არის. შეუკვეთე აი ასეთი კალიასკის ლეიბი, რომელსაც ჩაუფენ. მაშინ იმიტომ დაიშალა, რომ დასამაგრებელი იყო, უნდა დაამაგრო და აღარ დაიშლება, იმედი მაქვს, ნუ იქამდე სანამ ბავშვს ჩავატო, გამტესტავ, რომ ნამდვილად არ იშლება. აი ეს ლეიბი შეუკვეთე, ესე იგი ну, აი ასეთია და ასევე ორთოპედიული ბალიში, ნახეთ. აი რომ თავი დადოს ბავშვმა. აი ვიცი ხა, ძალიან მე პატარაობა, ნახეთ, ჩემი პატარა ხელი მაქვს, მე არ ვარ დიდი ტანაც და ხელი პატარა მაქვს შესაბამისად და მე პატარაობა, არ ვიცი. არ ვიცი როგორი იქნება, მოკლედ ნახოთ. და რამდენ პრაქტიკული იქნება, ეგეც არ ვიცი და მაგასაც გეპრი. ასე პიონკები. და ეს პიონკები ცოტა უხარისხო და ძვირი მომეჩვენა, მაგრამ არა უშავს დასაფერად გექნება. აი მეტად და ლილოში რა ვიყიდე მე. მეტრანახევარი 1 მეტრზე. ესე იგი ღირდა 6 ლარი და ესეც ღირდა 6 ლარი. 75-70-ია. და ხარისხი ანუ არც შეედრება ეს იმას. აი ეს ფერია 1. ვასკოვიანი, პროსტინათ მაინც ხო გამოვუყენებ ბავშვს. ასე. და კიდე ორი ფერი. პარტის ფერი.
ესენ. ასე იგი ესენი ღირდა თითო 6 ლარი, ეს ღირდა 10 ლარი და ეს 20. სულ 53 ლარი გადავხადეთ ჯამში. არა, აიაფი, მაგრამ როცა ყველაფერი დაკეტილია, რა უნდა თქვა? ხო, კიდე. ასე იგი სამშობიაში მაქვს ასაღები შუსტები. არა, ჩუსტები არ ქურჟი ჩუსტები არ არის. გამოსასვლელი ჩუსტებს ხო აწავილებ. ახალი ჩუსტები არ არის. როცა ფანტასტიკა რა არის საოცრებანი. ჩუსტები აიღება. თუ იცით სადმე ჩუსტების ონლაინ მაღაზია. ჩვეულებრივი, მარტივი, ბანალური ჩუსტები მინდა, რომლებსაც შლოპანცები არ აქვს ის გასაყველი, რადგან ჩვეულებრივი ჩუსტები თავზე შავიცმე მშობიარობის დროს და всё. აი რო ირეცხება. დუშიც რო შეიძლება შესვლა ეგეთი. კარფურში ვიყავი მაგისტვის. რა იქნებ ჩუსტები მოიდანს და არ არის ჩუსტები. კიდე მინდოდა ფეხსაცმელი, რომელიც ძალიან მიჭირდა, ახლა გაშლა და იმის შნურკების შეკრა და ისეთი ფეხსაცმელი მინდოდა პირდაპირ შეჩაიცმე, რა, ანუ შნურკების გარშე. არ არის მენ არაფერი, არ არის და ფეხსაცმელები რომელიც 25 ლარად ჰქონდა ცოტა ხნის წინ, ახლა აქვს 49 ლარად. გამიგია ზოგადად. ეს ის სიტუაცია. ხო, კიდე ძალიან იმოქმედა იმან, რომ სახლში მოვედი, მომწერა მარიამმა. აი იმ მარიამმა, რომელმაც ეს მთელი ამბები მაჩუქა და მომწერა ეგეთი რაღაცა, რომ მინდა კიდევ საჩუქარი გაიკეთო. ხო, ავლეო, ანუ 6-ში ჩემი გოგონას დაბადების ხეო, ვულოცა მთელი გულით. სხვათაშორის მარიამსაც ეუბნებოდნენ, რომ 20-ში უნდა გაეჩინა ბავშვი და გაჩინა 6-ში. ხო, და ერთი წლის ხდება და მინდაო, რომ ჩემი გოგონას სახელითო გაიკეთო სიურპრიზიო და მითხარი მისამართი სახლში მოგიტანე საჩუქარსო და მართალი გითხათ, მომერიდა, იმიტომ რომ ისაც იმდენი რამე მაჩუქარო, აი შორენამ და მარიამმა იმდენი რამე მაჩუქეს, რომ მართლა ეს კამოდი გამევსო და ვუთხარი კიდევაც, რომ მეთქი, ანუ მერიდება მეთქი ძალიან ამის გამო, თქო, ისაც იმხელას იკეთე, გამიკეთე, მეთქი, არაო, მე მინდაო, რომ სამყაროსი განმადლიერა, რომ ესეთი შვილი მაჩუქაო, როგორც მყავს და მინდაო, რომ მე ვიყო ჩემი შვილისთვის სიკეთის და სიყვარულის მაგალითი და როგორ შეიძლებაო სხვანაირად შვილს მისცე ამის მაგალითი. ეს საუკეთესო არის, როცა ქალი, რომელიც არის ოსუა, რომელიც არის შენს გარშემო, ის გააბედნიერო და გაახარო და ამიტომ მინდაო, რომ გაიკეთო საჩუქარიო და გამომართო მისამართი. ხო, და ძალიან გამიხარდა, რაღაცნაირად გული გამიტბა, თან მომერიდა კიდევაც. და თან მაინტერესებს, რა თქმა უნდა, იქნება. ხო. და კიდე ჩაჩავაძე მითხრა, რომ ძალიან კარგი კლინიკაო, ანუ შორენაზე მითხრა, დღემდე ძალიან მადლიერი ვარ, მანდ გავაჩინეო, სანამ მშობიარობ ორსულობას დავგეგმამდე, იქამდე ვიკვლევდი ჯერ კიდევ კლინიკებსო და ვიცი რომ ძალიან კარგიაო და სხვათაშორის ძალიან ბევრმა მომწერა, ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც გულთან მიიტანა აი ჩემი ეს ამბავი, ძალიან ბევრმა მომწერა პირადში და ყველა თავის გამოცდილებას მიზიარებს, მირჩევს სხვადასხვა კლინიკას, სხვადასხვა ექიმს, ძალიან დიდი მადლობა. მაგალითად ემი მომწერა, რომ დედა მყავსო, მე ან გინეკოლოგი და მკითხე და 9-4 მე ორსულობის 38 კვირაზე არ არის არანაირად კრიტიკულად დაბალი ისო, რა ქვია, ჰემოგლობინის დონე სისხლში და შეიძლება მაგალითად ნემსი კი არ დაინიშნაო, არამედ მოიცა სახელები არ მახსოვს წამების, არამედ ესე იგი სიდერალ ფორტე ერთი ტაბლეტი ორჯერ დღეში ან ფეროფოლგამა ერთი ტაბლეტი ორჯერ დღეში და სრულიად საკმარისი იქნებოდაო. ხო, და ძალიან მიხარია, როცა აი ასე თქვენს გამოცდილებას მიზიარებთ, გულთან მიგაქვთ ეს ჩემი ამბავი, მეუბნები და ეს ისეთი თბილია, ისეთი ტკბილია, როცა იმედი გაქვს შენი ადამიანების და ძალიან მაგარი რაღაცაა. ხო,
Salome მითხრა კანადაშია Salome და ძალიან ლამაზია კანადა, მაგრამ მე ვკითხე როგორია მითხრა ლამაზია თქო და კიო ძალიან ლამაზია, მაგრამ იმდენად დასტრესილი ხარო, იმდენად სწრაფი ცხოვრების ტემპიაო და ანუ მდიდრების ქვეყანაო და ანუ ჩვეულებრივი ადამიანებისთვის როგორიც ჩვენ ვართო ელემენტარული დრო არ გჩება, რომ იმ სილამაზის რაც იქ არის დატკბეო და ვინმე თუ არ ყავსო დაგეხმაროს, ძალიან ძნელია, ძალიან რთულიაო და ერთი ან ორი დღეც კი უმუშევრად დრო დარჩეო, მთელი თვე აისახება ეს შენზეო და მე გავფიქრე, რომ რაღა აზრი აქვს ასეთ სილამაზეს, თუ კი შენ ვერას ერთო დატკბე აი ამ სილამაზით. რაღაცნაირად გულსადკენია, რომ ეგრეა. იმიტომ რომ ხო, აი ამ სილამაზეს მაშინ აქცენტი აზრი, როცა შეიძლება რომ დატკბე. ძალიან მიხარია, რომ ბევრი ახლობელი ადამიანი გამომიჩნდა. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადამიანი წერს და ბევრი მარტო იმიტომ წერს, რომ აი რამე მომწეროს, მაგრამ ანუ აი ის მომენტი, მე ვარჩევ ადამიანებს, ვარჩევ იმას, ვინ რისთვის წერს, ანუ აქ არ არის საუბარი კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ მატერიალურზე, აქ არის საუბარი ადამიანის გულით წერს, ხო? მწუთშივე ჩანს და მე მწუთშივე ამას გვცნობ და ეს ძალიან მავსებს, ძალიან მაბედნიერს, მითუმეტეს ახლა, როცა ასე ძალიან ჭირდება ეს თქვენი მხარდაჭერა და თანამდგომა. ხო და აი ორსულობის საერთოდ ადამიანისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია მხარდაჭერა და განსაკუთრებით კი ქალისთვის ორსულობის პერიოდში, მითუმეტეს ბოლო პერიოდში, როცა აი ეს ემოციურ მხარდაჭერას, რა ვიცი, ლომის წილი აქვს, შეიძლება ითქვას, და ძალიან ძალიან მეხმარებით, ძალიან მაბედნიერებს, ძალიან მახარებ. რა თქმა უნდა, ეს მარტო ჩემზე კი არა ისახება, ბავშვებს აისახება და მიხარია, რომ აი ამ ბედნიერების და ამ დადებითი ენერგეტიკის მიმღები გავხდი მე თქვენგან. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ყველას აბსოლუტურად ამისთვის. ძალიან მიყვარხართ, ძალიან მიხარიხართ, ძალიან მაბედნიერებთ. და აი ასე დღეს ახლა მოწავიენ გოგოსთან, ისთან რაღაცები უნდა ავიღო, გამოვართვა, ჩემი ზომა წესი არა, ემი მჭირდება მე მგონი და რავი არ მაქო ემიო და რა ვიცი, მაგრამ ვიცი როგორ იქნება ეგ ამბავი, მაგრამ ვნახოთ, გავარკვიოთ და ხო და დამიწერეთ აუცილებლად თქვენი აზრები აი ამ ახთან დაკავშირებით რა ვქნა. მე ვფიქრობ, რომ ყველანჩი უნდა ვიყიდო, მე ძალიან გამძლე რომ ცარ გამოდგეს და შემდეგ ახლა ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეგ. ასე მგონია. და ლაიქეთ ვიდეოს, მოგეწონათ, გამოიწერეთ არხი თუ არ გამოგიწერიათ, დედა რამ ხელა ბუზია. სად არის კატა? ჩემი კატა ისე იჭერს ბუზებს, ესე იგი აი არ ვიცი, კარი ეზოში ჩასასვლელი კარი ხო გვაქვს და სულღია და შემოდიან და იმენა ჰაერში იჭერს, რასაც ქვია ბუზმჭერია. ხო ხო და თვეებით კი მშობლები გკოცნით და მიყვანხართ თვეებით.